მადლობა მოგზანებისთვის, მადლობა რომ 24-ვე კითხვას 2 საათის განმავლობაში გააეცით სრული და ამომწურავი პასუხი და მართლაც 24 შეკითხვაზე ალბათ 1-3 დღე გვჭირდება იმისათვის რომ ვიმსჯელოთ, თუმცა ამაზე არაერთხელ ამ კედლებშიც და კომიტეტზეც და თქვენთან სამინისტროში გვიმსჯელია და გვისაუბრია და ალბათ ოპოზიციას ეგონა რომ მიხეილ სარჯელაძე რამეს არ უპასუხებდა, არ გაჩერდებოდა ბოლომდე, ან შეეშინდებოდა, ან უკან დაიხევდა. არა, ვინც ვიცნობთ მიხეილ სარჯელაძეს ამდენი წელია ministris მოადგილეობიდან, კომიტეტის თავმჯდომარეობით, ეხა ministrობით ვიცით თუ ვინ არის, რა წესიერი, რა პატიოსანი ადამიანია. მე მინდოდა გამეგზელებია თქვენი საუბარი იმ გამოწვევებზე, თუ რა გვაქვს დღეს საქართველოში, რა უნდა გავაკეთოთ თითოეული მოსახლისათვის, რა უნდა გავაკეთოთ იმ 100 ბავშვისათვის, ისე როგორც გავაკეთეთ იმ 20 ბავშვისათვის, რომელიც აქონდროპლაზიით არის დასნეულებული, მაგრამ სამწუხაროდ გაოცებას ვერ ვლავ. გახარია საქართველოსთვის გუნდის გამონათქვამებით, ასეთი არ მოგსწრებია პარლამენტში აგერ მეორე მოწვევა. ქალბატონო ქეთევან, თქვენ ჰიპოკრატეს ფიცი დაგავიწყდათ. იქ წერია არავნო, არა მარტო პაციენტებს არავნო, არამედ სხვასაც არავნო. თქვენი გამოსვლით შეურაცხყოფა მოგვაყენეთ თითოეულ ჩვენგანს, მინისტრს, იმ ბავშვებს მიაყენეთ შეურაცხყოფა. ეს იყო ამორალური. ჰიპოკრატემ თქვა რომ ნოსერეო, არავნო. თქვენ დაგავიწყდათ, თქვენ სრულად გახვედით საექიმო ჩარჩოებიდან, სრულად გახვედით საპარლამენტო ჩარჩოებიდან, ამას არც ოპოზიცია ქვია. ესე არ საუბრობენ იმ სენსიტიურ თემაზე, რომელსაც დიუშენის დაავადებულ ბავშვებზე ქვია. იმ არ საუბრობენ ესე ჯანდაცვაზე, რომელმაც ბოლო 5 წლის განმავლობაში ნახეთ რეები გავაკეთეთ ქვეყანაში. ის რამდენი იშვიათი დაავადების დაფინანსებას ვაკეთებთ, აქ ჩვენ გუნდთან, ჩვენ სამინისტროსთან ერთად რეებს ვაკეთებთ, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. 10 ჯერ გაიზარდა მხოლოდ ჯანდაცვის ბიუჯეტი, 5 ჯერ გაიზარდა მთლიანად სამინისტროს იმისათვის, რომ თქვენ არ ილაპარაკოთ ასე. თქვენ 8 წელიწადი როგორ ხელმძღვანელობდით აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს. თქვენ თუ ესე ფიქრობდით, მაშინ, რასაც ეხლა ფიქრობთ და ამბობთ, მართლაც ცუდად ყოფილა ჩვენი საქმე, რას აბძანებთ? ძალიან ცუდია, ქალბატონო ქეთევან, ჯანდაცვის კომიტეტში შევქმნით 3 წლის წინ ფსიქიატრიის სამუშაო ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ოპოზიციონერი ნაციონალური მოძრაობიდან. ერთი სიტყვა არ უთქვა, ზედმეტი ხელმძღვანელობდა არნახული პრეცედენტი დაუშვით. და რაზე ვსაუბრობდით, იცით, რა გავაკეთოთ, დრიდ ვეხმაროთ უმძიმეს პაციენტებს, რომელიც მკურნალობენ ჩვენს ქვეყანაში ამა თუ იმ სხვა ფსიქიკური დაავადებით. თქვენ როგორ გვესაუბრებით? იცით რომ დღეს სოფლიოში მიმდინარეობს 12-ზე მეტი საერთაშორისო კვლევა, რომელიც დიუშენის სინდრომს ეხება? იცით რომ 31 ოქტომბერს დამთავრდება ევროპაში კვლევა, რომელიც ეგზონ სკიპინგს ეხება და მისი შედეგები დაიდება? იცით რომ პირველი შედეგები დაუბრუნდა უკან ექსპერიმენტალურ ნაწილში? მეცაც გეტყვით, თქვენ უნდა იცოდეთ, ისე როგორც მე ექიმს უნდა იცოდეთ, რას ნიშნავს გენეტიკური დაავადება და მედიკამენტი, რომელიც მის სამკურნალოთაა გამოგონებული. იცით? GCA03 და GCA04 კვლევა მიმდინარეობს ახლა ემას თანხლებით ევროპაში და მისი შედეგები გამოქვეყნდება. რა შედეგებს მოგცემთ? თქვენ ძანიულად შეხედეთ გენეტიკურ პრობლემებს და თქვენც იგივე ეს არის სრულიად არასწორი და ამორალური გამოსვლა თქვენს მხრივ, ქალბატონო ქეთევან, რაც ჩემთვის სრულიად მოულოდნელი იყო მართალი გითხრათ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენ უნდა იყოთ ჩვენს გუნდთან ერთად იმუშაოთ, გუშინ კომიტეტზე ბრძანდებოდით, ერთად ვიმსჯელეთ ამ საკითხზე, პეტიცია გადაუგზავნეთ ჯანდაცვის სამინისტროს, რომ დამატებითი ინფორმაცია მოგვაწოდოს თუ რა ხდება კიდევ და რა გავაკეთოთ ამ ბავშვებისთვის, თითოეული მშობლისთვის და შექმნილია იცით ეს სამუშაო ჯგუფი და არ გასულა დღე 2 წელზე მეტია ვმუშაობთ ამ საკითხთან ბატონ მიხეილ სარჯელაძესთან ერთად თუ რა უნდა გავაკეთოთ დიუშენის სინდრომით დაავადებული ბავშვებისათვის. იცით თქვენ ეს კარგად, მაგრამ რატომღაც აუვარეთ ამ თემას. ძალიან კარგად იცით რომ ამას ვაკეთებთ, ისევე როგორც თითოეული გუნდის წევრა. მოდით და დაგველაპარაკეთ რა, რატო ეს არ შეიძლება? ეს არის სენსიტიური თემა. ეს არის უმძიმესი დაავადება, ურთულესი დაავადება და თითოეული ბავშვის სიცოცხლე არის ჩვენი ქვეყნის საზრუნავი. მაშინ როდესაც ამდენი გამოწვევა დემოგრაფიულ პოლიტიკაში, ამდენი გამოწვევა DRG-სთან დაკავშირებით და მუდმივად მოქმედებს ამის შესაძლებლობები, რომ თქვენთან ერთად ჩვენ ეს შევძლოთ და განვიხილოთ. მაგრამ თქვენ დღეს ყველა ხაზი გადაშალეთ ურთიერთობის და თანამშრომლობის. თქვენ გახსოვდეთ, რომ ჰიპოკრატე წეხა რო დააძახეთ ბატონ მიხეილს, რომელსაც სხვა ფიცი აქვს იურისპრუდენციაში დადებული, თქვენ თვითონ გაიხსენეთ ჰიპოკრატე
შეიძლება ვერ მოარჩინო ადამიანი, მაგრამ არ უნდა ავნო, ამიტომ ითვლება ჰიპოკრატე პირველ ექიმად, თუმცა მანამდეც იყო უამრავი ექიმი დედამიწაზე. თქვენი სიტყვები დღეს ტკივილი და მავნებლობა მიაყენეთ თითოეული ბავშვს, თითოეული მშობელს, ბატონ მის გუნდს, რომელიც ასაკითხზე მუშაობს და ცდილობს რომ რაიმე შეძლო და გავაკეთოთ. თქვენ შეკითხოთ ასვეთ კომპანიებთან თუ რა გავაკეთეთ. დიახ, მათთან ერთად და შუამავალ კომპანიებთან ერთად საუბრები არაერთხელ მქონდა და მსჯელობა თუ რა გავაკეთოთ იმისათვის რომ უკეთესი იყოს ამ ბავშვების მდგომარეობა. როგორ ავიცილოთ თავიდან მათი ასეთი ძიმე მდგომარეობა, რასაც ჩვენ ვხედავთ ყოველდღიურად. ბატონ მიხეილს არაერთხელ მქონდა შეხვედრა მშობლებთან. მე პირადად არაერთ საერთაშორისო კონფერენციას დავესწარი იმ მშობლებთან და იმ ბავშვებთან ერთად, სადაც ექიმებთან ერთად ვსჯელობდით, რომელი მედიკამენტი ავირჩიოთქო. ჩვენ ის გუნდი ვართ, რომელიც ყველაფერს მივიტანთ, ბოლომდე და შევასრულებთ ჩვენ სიტყვას. მადლობა ბატონო მიხეილ თქვენ.